სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით შაბათს დღეს წიგნის კითხვა უკვე ტრადიციად იქცა. Ამჯერად საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის დიდ დარბაზში შეკრებილმა ახალგაზრდებმა ვეფხისტყაოსანზე ისაუბრეს. შოთა რუსთაველის პოემის შესახებ საკუთარი მოსაზრებები რუსთაველის კლუბის დამფუძნებლებმა, ვებგვერდ რუსთაველი კომის იდეის ავტორებმა და სხვა მოწვეულმა სტუმრებმა გამოთქვეს. ღონისძიების პარალელურად ინტელექტუალური კონკურსიც გაიმართა. ორგანიზატორებმა გამარჯვებულები სამახსოვრო პრიზებით დააჯილდოვეს. უძმის კურთხევით გავიტიანი ყოველ შაბათს აგრძელებს წიგნის კითხვის ადგილსადმი მიუძღვის ღონისძიებებს. Dnes ajungem în multe pași cam închivat, șoțarul s-a văzut și nu pune vreo spate peste o sens, rămâne să ai capul să avem zori, dar în mod gând, la mușe vreți să scoată cu organizația, să avem tot ce mi-l trimis, la peste o sens, să avem tot ce vreau, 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 să avem tot თავისთავად წამოწყება კონკურსები, ვკითხულობთ რუსთაველს, რა თქმა უნდა მისასალმებელია და ჩვენ წლიდან წლამდე მონაწილეობთ ხოლმე, სხვადასხვა ფორმატით იმართება ეს თავყრილობები. ეს არის ძალიან საინტერესო ორი პროზაული ვერსია ვეფხისტყაოსნის, არის ენციკლოპედიური გამოცემა, სადაც თავმოყრილია 200-მდე ავტორის შეხედულებები, გამოთქმები, კვლევები რუსთაველთან დაკავშირებით, რაც თითოეულ ადამიანს აპოვნებს თავის შეხების წერტილს რუსთაველთან.